მოგესალმებით ეთერში რაღაცა გულის აქცენტი მე თამინე სარძევარ პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალი თავმჯდომარის ლევან ხაბეიშვილის გადაწყვეტილებით მიხეილ სააკაშვილის მკვლელობის მიზნით გათავისუფლების მოთხოვნით ქვეყნის მასშტაბით საპროტესტო აქციები დაიწყო. ერთ-ერთი ასეთი აქცია სწორედ დღეს გაიმართა ბორჯომში აღნიშნული აქციის შესახებ და გაჟღერებული მოთხოვნების შესახებ ვისაუბრეთ დღევანდელ გადაცემაში. და ჩვენი სტუმარი იქნება ბორჯომის საკრებულოში პარტიის დეპუტატი ბაკურ გელაშვილი. მოგესალმებით მაგდალენ ბაკურ, მადლობა რომ გვერთვით. პირველ რიგში მადლობა გინდა გითხრათ ასე ვთქვათ ამ აქციების დაწყების შესახებ. კიდევ ერთხელ რომ გითხრათ რატომ დაიწყო ქვეყნის მასშტაბით მსგავსი საპროტესტო ასე ვთქვათ მანიფესტაციები. Ну, დავიწყოთ იმით, რომ როდესაც უკვე ქვეყანაში აღარ არის არანაირი სამართლებრივი და ყველა თითქმის ყველა რესურსი ამოწურულია და ეს გამოჩნდა სასამართლოს გადაწყვეტილებითაც, ბუნებრივია საზოგადოებას უჩნდება უკვე პროტესტის განცდა და ამ პროტესტს ადამიანები გამოხატავენ ზოგი ქუჩაში სხვადასხვა ფორმით ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ყველა თითოეული ჩვენი მოქალაქე რომ სამწუხაროდ ამ სასამართლო პროცესებს და მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებულ მოვლენებს არანაირი შეხება არ აქვს უბრალოდ სამართალთან, ეს არის წმინდა პოლიტიკური და წმინდა კრემლის ასე ვთქვათ შეკვეთით შესრულებული. პატიმრობა წამების, რასაც ვთქვათ ადამიანს ამის საშუალება რომ მიიღოს საჭირო სამედიცინო მკურნალობის უფლება და ეს ქვეყანა ვერ უზრუნველყოფს მის სამედიცინო მკურნალობას სათანადოდ და პირიქით კლინიკაში გადაყვანიდან უფრო დამძიმდა და გართულდა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. აქედან გამომდინარე საზოგადოებაში არის პროტესტი ბუნებრივია ამ ფაქტთან დაკავშირებით და შესაბამისად ეს პროტესტი იქნება დედაქალაქში თუ რეგიონებში იქნება და გაგრძელდება კიდევ. აი, საინტერესოა, როგორ ჩაიარა რეგიონებმა აქცია ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიასთან იყო შეკრებილი ადამიანების რაოდენობა. საინტერესოა ასევე ვინესწრებოდა თავად ადგილობრივ დონეზე და ასე ვთქვათ ცენტრიდან მიიღონ წარმოადგენლები და რამე სიჯები გაჟღერდა მთავარი ასევე კიდევ ერთხელ რომ გავაფხვათ. მთავარი მესიჯები არის ის, რომ ხელ სააკაშვილს უნდა მიეცეს მკურნალობის საშუალება, გათავისუფლდეს და ზოგადად ის, რომ წმინდა პოლიტიკური პატიმარია და პუტინის პატიმარი ამაში მეგონებს თვითონ ოცნების წევრებიც კი აღარ კამათობენ შიგნით ერთმანეთში, უბრალოდ გარეთ უჭირთ ამის აღიარება, მაგრამ ფაქტია ის ერთი, რომ საზოგადოება ხა მართალია ქართული ოცნების ძირითადად ახასიათებს თავების დათვლა და რაოდენობა, მაგრამ თავების დათვლას მე ურჩევდი, რომ მათ საზოგადოებაში განწყობები დაითვალონ, უფრო უკეთესია, რომ შეიძლება იქ ბევრი ვერ მოვიდეს სიტყვაზე ამ თუ იმ აქციაზე და ყველა სამის ფიზიკური საშუალებაც არ ქონდეს, მაგრამ მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი განწყობა დაითვალონ და უფრო მე მგონია ჭეშმარიტ გადაწყვეტილებას მიიღონ, მაგრამ მათთვის მთავარი არ არის საზოგადოებრივი განწყობები, მათთვის მთავარია პუტინის განწყობა, როგორია მათთამი და ის რას უკვეთავს და რა დავალება უნდა შეასრულონ. სხვა შემთხვევაში მათთვის ამ ქვეყნის რაღაც დემოკრატიული მომავალი, დასავლური მომავალი ფაქტია, რომ მეორე ხარისხოვანია და შეიძლება საერთოდ აღარც მეორე ხარისხოვანი. დღეს მაგალითად კობახიძის განცხადება, რომელიც პრაქტიკულად რუსული პროპაგანდისტული ასე ვთქვათ სახეების წარმომადგენლად მოგვევლინა და მან დიდი სიამაყით განაცხადა, რომ აი რუსეთი არის წარმატებული ამ უკრაინასთან ომში და შესაბამისად ამით ცდილობს, რომ საქართველოშიც პრორუსული განწყობები უფრო გააღვივოს, პრორუსული ასე ვთქვათ პოლიტიკა პრაქტიკულად ყოველგვარი შენიღბვის გარეშე გაატარონ და ამით ცდილობენ, რომ საქართველო დააშორონ იმ დასავლურ ღირებულებებს და ცივილიზაციის საერთო ოჯახს, რომლის მიზანიც ქართული საზოგადოების მიზანი იყო და არის ევროპული ღირებულებები და ევროპული ცივილიზაციის ნამდვილი წევრობა. მაინტერესებს იმის გათვალისწინებით, რომ თქვა საპროტესტო აქციები დაწყებულია, გაქვთ რაღაცა გარკვეული მოლოდინები, რომ რაღაცა შედეგი მიიღოთ ამ მსვლელობებით, ხო, და ამ მანიფესტაციებით. მაინტერესებს დღევანდელი პოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით, რამდენად რეალისტური არის ამ შედეგებზე გასვლა, როდესაც ხედავთ, რომ თქვათ მართველი გუნდის მხრიდან არ არის იმის მზაობა, რომ ის იმ დათმობებზე წავიდეს, რათა დათმობებზე წასვლასაც თქვენ ასე თქვათ ამ შემთხვევაში ითხოვთ.
მაგალითად ამ ხელისუფლების პირობებში ნამდვილად არ გვაქვს ჩვენ იმის ილუზია და იმის მოლოდინი რომ ესენი რაღაცა ცივილიზებული სამართალს დაფუძნებული კანონებით და სამართლიანი სასამართლოს პირობებში მიიღებენ ან მიიღებდნენ გადაწყვეტილებას ამის განცდა ნამდვილად არ გვაქვს მაგრამ ის ნამდვილად მჯერავს რომ ამ პროტესტით ზოგადად და ბრძოლით და შრომით აუცილებლად ერთ დღეს დადგება სასურველი შედეგი და ამას თვითონაც დაინახავენ ასენი ნამდვილად Mai dres, să spun că șeful თქვენ acția გამართეთ ადგილობრივი თვითმმართველობის შენობის წინ. Mă საინტერესოა თუ გაქვთ მოსმენილი თქვა ადგილობრივი თვითმმართველობის პირველი პირები ამ შემთხვევაში მერის და საკრებულოს თავმჯდომარის პოზიცია ან თუ გაუჟღერებიათ აქამდე ან თუ ელოდებით რომ რაიმე სახის რეაგირება ან ასე თქვა რეაგირება მოყვება ამ დღევანდელ საპროტესტო აქციას. მე თქვი და აღნიშნე დღეს ერთ-ერთ ტელევიზიასთანაც რომ სამწუხაროდ და ამ ხელისუფლებამ საზოგადოებას განსაკუთრებით დასაქმებულებს გულისხმობს საჯარო მოხელეებს ეს იქნება მაღალი ჩინის თუ დაბალი ჩინის წარმომადგენლები მათ მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამის უფლება დაუტოვა ეს არის დუმილის უფლება სხვა მხრივ საჯარო მოხელეები ამ ხელისუფლების ასე ვთქვათ სახელმწიფო მოხელეები კი ხედავთ რომ ისინი გამორიცხული და რაიმე პოზიცია დააფიქსირონ ამ მიმართულებით ვერც დააფიქსირებენ ახლა არ ვიცი მე მაგულთა გულისიღრმეში ისინი რას ფიქრობენ რა დამოკიდებულება თქვენ ეწოთ თქვათ ისინი იზიარებენ მათი ნაწილი მაინც თქვენს მოთხოვნებს უბრალოდ ამას ვერ ეშხერებენ თუ სწორედ გავგე მე არ ვიცი კონკრეტულად ახლა სახელები და გვარებით მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ წმინდა ადამიანური თვალსაზრისით ძალიან ბევრისთვის ის ფაქტი რომ ადამიანი რაღაცა არასათანადო მკურნალობით მოწამლით რომელიც სამწუხაროდ მოხდა მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირდება საერთოდ დავანებოთ სახელს დაგვარს მიხეილ სააკაშვილის თავი ნებისმიერი მოქალაქის ასეთ მდგომარეობაში ჩაგდება არ ადამიანური მოპყრობა და წამება მაშინ როდესაც ამ ადამიანმა მართლა რეალურად შექმნა სახელმწიფო რომელსაც დღეს ესენი უკვე მართავენ და აწყობილი ქვეყანა და მართლა არაფრიდან შექმნილი ქვეყანა რომელიც სოფლის პოლიტიკურ რკაზე გაჩნდა და ყველა კარგად ვიცით 9 წელიწადში იმ გარდატეხის მოხდენა რაც საქართველოს განიცადა რაც ვარდების რევოლუციამდე ქვეყანა ჰქონდა ჩვენ ბუნებრივია ამ ყველაფრის გათვალისწინებით და მათ შორის იმ საჯარო მოხელეებშიც უამრავი იმთავრობის დროს მოღვაწე ადამიანები არიან რომლებიც იმთავრობასთანაც მუშაობდნენ იმთავრობის პირობებშიც მუშაობდნენ და მათაც გარკვეული ასე ვთქვათ როლი მიუძღვით იმ ქვეყნის აღმშენებლობაში წინსვლაში და ძალიან ბევრ კარგ რამეში რომელიც იმთავრობის დროს შესრულდა მე არ ამგონია წმინდა თუნდაც ადამიანი და ქრისტიანული თვალსაზრისით რომლებიც ადამიანისთვის ესეთი მოპყრობა მისაღები იყოს ვინმეს მაგრამ ამას ბუნებრივია თავიანთი პოლიტიკური ასე ვთქვათ მდგომარეობა ვიდან გამომდინარე ხმამაღლა ვერ იტყვიან, ვერ გააჩერებენ, იმიტომ ეს შეიძლება გახდეს მათი სადამსჯელო, ასე ვთქვათ, მიზეზი, მაგრამ მოდი აღიაროთ რა, ჯერ 10 ადამიანები და უნდა ვიყოთ ყოველ შემთხვევაში და მეორე პოლიტიკოსი იქნება ეს თუ საჯარო მოხელე, ხო? და ბუნებრივი ადამიანი, რომელმაც მართლაც საქართველოს როგორც ქვეყანა, როგორც ასე ვთქვათ, რეგიონის ერთ-ერთ ფლაგმანად აქცია და სოფლიოს პოლიტიკურ რუკაზე გააჩინა, ეს ასე ძიმე მდგომარეობაშია და მე არ მგონია რომ ინვესტვის ეს გასახარი იყოს თუ არ ჩავთვლით წმინდა პარტიული და ესე ვთქვათ პოლიტიკური მიზნებიდან გაბოროტებულ ადამიანებს როგორც არის კობახიძე და მდინარაძე და მისნაირები. Ja, აი წერან თქვენ საუბრობდით რომ ასე ვთქვათ ადამიანების რაოდენობის დათვლა დათვლა შეობია რომ განწყობებზე გადავიტანოთ აქცენტი. ამას საკითხზე მაინტერესებს, აი დღეს არც ისე ბევრი ადამიანი ესწრებოდა თქვენ აქციას და მაინტერესებს ასე ვთქვათ რა იყო თქვენ ეზით ამის მიზეზი, ვერ მოხდა დროულად ორგანიზება თუ უბრალოდ ადგილობრივების დაბალი ინტერესი იყო, იმიტომ რომ აქამდე წინახავს თქვენ გორჯომის მუნიციპალიტეტში აქციები, თუმცა რაოდენობა ადამიანების გაცილებით ბევრი ყოფილა. აი რა არის ამის მიზეზი ვთქვათ, არის ზიარები ადგილობრივები ამ ეს რა დღესაც ეს მოხდა ერთ დღეში მოხდა ამის დაანონსება ფაქტიურად ფიზიკურად სხვა დრო არც იყო თუ თქვენ ხას უსვავთ მაგალითად ხელისუფლების მიერ დასაქმებულების ასე ვთქვათ მობილიზებას რა თქმა უნდა რაოდენობა გასხოვებული იქნება ალბათ ახლა თქვენ დამეთანხმებით რომ საქართველოს არის ისეთ პოლიტიკური რეჟიმის ქვეშ სადაც არც დემოკრატია აღარ არსებობს აღარც რაღაც სიტყვის თავისუფლება და ალბათ თუ შეამჩნევთ რამდენი ფოტო და ვიდეო კამერა იღებდა მათ შორის შუშების მიღმიდან ვიცით ავტომატს იღებენ ესენი სულ ასე იღებენ და ადამიანებს რეალურად შიშიც აქვს ძალიან ბევრს ამიტომ თქვი რომ ზუსტად განწყობები დაითვალონ ვიდრე თავები დაითვალონ ახლა თუ ხელისუფლება როგორც 2017 წელს მაგალითად ხელფასების მატებასთან დაკავშირებით ბორჯომში
მიტინგი გამართა და მაგას თუ გულისხმობთ იქ გუძეკაცი გამოიყანეს თუ კი ვიმესადმე ყავთ გაფორმებული და ადმინისტრაციულ რესურსი იყო თორე გამლელი და მართლა შიერი მოქალაქე იქ თქმის არავინ არ იყო და რაიმე ზეწოლის მოხდენის მცდელობაც იყო რომ ადამიანების მე არ ვამბობ რომ ამ აქციასთან დაკავშირებით რაიმე ზეწოლის ფაქტი იყო ან არ იყო, ხა ამას ნამდვილად არ ვიცი ამ წუთში. ჯერ ჩვენთვის იყო ფიზიკურად ერთი წლის ერთ დღეში იყო ეს ფორს მაჟორში მოხდა. მეორე, უბრალოდ ხა სახელისუფლებო რესურს არ უნდა შევადაროთ ოპოზიციის ის რესურსი, რომელსაც მთელი სახელმწიფო მანქანა ებრძვის ყველა აბსოლუტურად შესაძლებლობით ეს იქნება, ვიცი, დაშინება და უამრავი რამე ხა ყველამ კარგად ვიცით, რასაც აკეთებენ და როგორც ეპრობიან ხო საკუთარ მოქალაქებს. ეს კიდევ ვიმეორებ, ჩემთვის რაოდენობა არ საერთოდ რაოდენობა არ არის ხარისხი ამ შემთხვევაში. კიდევ ვიმეორებ, განწყობები გადათვალონ ის უკეთესი იქნება, ვიდრე ასე ქუჩაში აშკარად. მე მადლობა მინდა ამ ადამიანებს ვთქვა, თუნდაც ვინც გაბედა და არაფერს არ შეუშინდა და მოვიდა და თავისი პოზიცია დააფიქსირა საჯაროდ, ხო? ესეც ამ ხელისუფლების პირობებში გმირობის ტოლფასზე მოდი ვაღიაროთ. მასალა მაინტერესებს აი გასული ერთი ნაციონალური მოძრაობის გასული ხელმძღვანელის პირობებში ნიკამელიას დროს ასე თქვა არც ისე ხშირად გვინახავს რომ მსგავსი სახის მასშტაბური აქციები გამართულიყო ქვეყნის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და ახალმა ლიდერმა პარტიის ასე თქვა თავისი საქმიანობა დაიწყო მეტი აქცენტის გადატანით ადგილობრივ მუნიციპალიტეტებზე. აქვე კითხავთ, აი თუ არის რაიმე გეგმა ახლა მომავალში, თუ იგეგმება კიდევ ადგილობრივ დონეზე რაიმე სახის არ ვიცი ნებისმიერი გამოხატვის ფორმებით ამ საკითხების ხაზგასმა, რაც დღეისთვის პარტიისთვის პრიორიტეტია რომ სახელდებოდეს და ზოგადად რა მოლოდინი გაქვთ პარტიის ახალი ლიდერის მმართველობის დროს, რა სიახლეს უნდა ელოდოს მოკლედ თქვენი ამომრჩეველი როგორც ცენტრში ისე ადგილობრივ დონეზე? დავიწყოთ იმით, რომ ზოგადად 10 წელია ეს პარტია არის უკვე სულ ასეთ აქციებში, სულ ასეთ პროტესტში და არა მარტო ზოგადად, სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიც, ოპოზიცია და მათ შორის წინა თავმჯდომარის პერიოდშიც არაერთი მასშტაბური აქცია განხორციელებულა, დედაქალაქში იყო, სხვადასხვა რეგიონებში იყო. Ну, ახლა ამ წუთში ახალმა თავმჯდომარემ ესეთი სტრატეგია, ასე თქვა, დაანონსა, რომ ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა რაიონში და ეს ბუნებრივად მთელი ქვეყნის მასშტაბით იქნება. ეს და თქმა უნდა დედაქალაქშიც გამართება, ისე როგორც წინა თავმჯდომარის დროს იმართებოდა საფოთის ფუნქციები. იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას სამწუხაროდ არ ესმის ცივილურ ენაზე საუბარი, არ ესმის სამართლებრივი ენა, არ არსებობს სასამართლო, არ არსებობს არც ერთი ინსტიტუტი, რომელიც დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას ეულოს ამ ქვეყანაში და როდესაც უკვე ყველა ასე თქვა სამართლებრივი ჩარჩო და რესურსი ამოწურულია, შესაბამისად გადადიხარ პროტესტის ფორმაზე და ასე თქვა აქციებზე. ეს დემოკრატიისთვისაც დამახასიათებელი და მნიშვნელოვანია, ბუნებრივია და რა თქმა უნდა ოპოზიცია მანამდე იბრძოლებს და იშრომებს და მანამდე გააპროტესტებს ყველა იმ ფაქტს, რომელიც ამ ქვეყნის ასე ვთქვათ უკეთეს მომავალს ეწინააღმდეგება და მის დემოკრატიულ და ევროპულ ასე ვთქვათ მომავალს საფრთხეს შეუქმნის. ანუ რაიმე მოლოდინი უნდა გქონდეს თქვათ მეტად მეტი აქტიურობის ადგილობრივი ორგანიზაციების, იმიტომ რომ თქვათ ბორჯომში გვინახავს თქვათ საკრებულოს ხმამების დროს ხმამაღალი განცხადებებით და მნიშვნელოვანი საკითხების დაყენების ფაქტებით, მაგრამ თქვათ სამცხე-ჯავახეთის სხვა მუნიციპალიტეტებში ბუნებრივად თქვენი შეიძლება თქვენ ვერ შეეფასოთ, მაგრამ არ ყოფილა თქვათ ასეთი არ არის ხშირი რომ ისმის ხმამაღალი განცხადებები და რაიმე პროტესტის ფორმებსაც იშვიათად ხედავთ. თუ გააქტიურდებით ამ ხრივ ადგილობრივ დონეზე, იმიტომ რომ ბუნებრივია ცენტრში თბილისში იმართება აქციები, მაგრამ ადგილზე ხშირად ადამიანები ვერ გრძნობენ რომ არიან იმ რაღაცა დიდი მოძრაობის ნაწილი. ამ ხრივ თუ გეგმოთ რაღაც? Ну, მე პირადად ახლა ბორჯომის მაგალითს გეტყვით, რომ ახლა პირადად აი საკუთარ თავზე ვიტყვი, რომ არ არსებობს ხდომა, არ არსებობს აკრებულოში საკითხი, რომელზეც წავა იქნება, კრიტიკული იქნება, არ ქონდეს შემიაც და არ გამოვთქვა. თუმცა სამწუხაროდ ახლა ეს ისე არ შუქდება, არ ვიცი ახლა როგორ და რატომ ეს ადგილობრივი მედია და პრესის საშუალებით არ შუქდება, ალბათ გარკვეული მიზეზების გამოც ისე როგორც უნდა შუქდებოდეს თქვა. და სხვა ჩემი ასე თქვა კოლეგების საქმიანობას ნამდვილად ამ წუთში ახლა ბორჯომიდან არ ვიცნობ, სამცხე-ჯავახეთის სხვა საკრებულოებში მიმდინარე პროცესებს.
და ამასთან დაკავშირებით კომენტარს ვერ გავაკეთე, მაგრამ ჩვენ ყოველთვის გვექნება ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, როგორც მწვავე გამოსვლები იქნება, ასე ვთქვათ, სატელევიზიო, ასე ვთქვათ, კრიტიკა იქნება თუ სოციალური ქსელებით და შესაბამისად ჩვენს ხელთან არსებული ყველა იმ რესურსს გამოვიყენებთ, რომელიც ამ ხელისუფლებასაც დაეხმარება ერთგვარი ეს კრიტიკა, რომ ნაკლები შეცდომა დაუშვას და მეტი საქმე აკეთოს და მეტი ასე ვთქვათ ყურადღება დაუთმოს იმ პრობლემების მოგვარებას, რაც ადგილობრივ მოსახლეობაშია და პირადად როგორც საკრებულოს წევრი ყოველთვის ამას ვცდილობ და ყოველთვის მზად ვარ იმ კარგ საქმეებთან დაკავშირებით, თუნდაც ხელისუფლება იყოს თუ სხვა ნებისმიერი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი, მიიღო მონაწილეობა და აქტიურად იყო ჩართული ყველა იმ პროცესში, რომელიც ჩავთვლი, რომ ბორჯომელი მოსახლეობის ასე ვთქვათ სასიკეთოდ კეთდება და ამ ქვეყნის სასიკეთოდ კეთდება. ასე რომ პროტესტის ფორმა იქნება თუ სხვადასხვა აქტივობები, ეს დროშის გამოჩნდება და ეს დამოკიდებულია თვითონ ხელისუფლების პოზიციაზეც და მათ ქმედებებზეც ბუნებრივია. Da, bolos mai interesează să iau câteva scăuri care ne vedeți. Mă adiglor fi tot arătat să arce nemișe de gebișe, de gai arăți să arte și orice doamnă spre o gamă cotă romelit se ugans cu orice sau de cot mișmaș tabit musafle obis. Să dați să vă arăt chestia un robust martel gundi să se opoziție ori parte bismimar să se poată dobă în cir de bada izir de bă. Ima orice vreo bisera de nevoie romelit să vă arăt politicul gada ut cotele biarian da act chamul pe boli poziția romelit. Partii s-au dat cele mai bune, mai interesante sunt rândurile de aici, care tiam naționalul Mozdraubis partiaze, da, nu martalia cerchi de didi droari, dar ce nu vreau, eta sos dat cu slande, sau nu vreau, dar ce ne bine, urmă gram. Tu că ai mai mult din ebi, tu că rândurile de aici, le bani, rândurile de aza, le psan, rândurile de fel și otros partias, ai mai scăpat și s-a fost gândit, probabil, mă de nu ar ce ne pistris. Atfa da, unda. Da, nu vreau să-ți rândurile de aici, situația, să tot am ce le bisc, cu rândurile de aici. ჩვენ ფაქტიურად ყველა ვხედავთ, რომ საზოგადოებაში ამ ქვეყანაში და ამ ბოლო წლებში განსაკუთრებით ნიჰილიზმა, რაღაცა უნდა გლობა მეჩინა თავი და ეს სამწუხაროდ ვთქვათ, რომ ეს ოპოზიციასაც ეხება და ხელისუფლებასაც, იმიტომ რომ პასუხისმგებელი ზოგადად ხელისუფლება ყველა იმ პროცესზე, ყველა იმ პრობლემის მოგვარებაზე, მაგრამ ფაქტია, რომ ამან ოპოზიციის მიმართაც განწყობები შეცვალა საზოგადოების გარკვეულ ნაწილში, ეს ალბათ გამოწვეულია იმ შიდა პოლიტიკის პრობლემებიდან გამომდინარე, რაც სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანას ახასიათებს. მე აქაც ვთვლი, რომ ესეც ხდება ალბათ მიზანმიმართულად ქვეყნის ხელისუფლების ხელშეწყობით და მათი ასე ვთქვათ აქტიური მუშაობით, რომ რაც შეიძლება მეტი დაპირისპირებული ფრთა არსებობდეს, მეტი დაპირისპირებული რაღაც დაჯგუფება და საერთოდ ამ ხელისუფლებას ყველა ძალიან აშინებს ერთობა, საზოგადოების ერთობა, პოლიტიკური პარტიების ერთობა და იმიტომ რომ ერთიან ძალასთან მას ფაქტია, რომ არაერთ არჩევნებზეც გამოჩნდა, რომ ის გარკვეულ კრახს განიცდის და შესაბამისად ის ყველაფერს თავის ძალას და რესურსს სწორედ ამ მიმართულებით ხარჯავს, რომ არ შედგეს ამ ქვეყანაში რაღაც პოლიტიკური ჯგუფების გაერთიანება, არ შედგეს რაღაც საზოგადოებრივი აზრების გაერთიანება, რაღაც იდეის, რაღაცის გარშემო, რაც მას შემდგომ ის როგორც ხელისუფლების საფრთხეთ აღიქვას, რომ ის ძალაუფლებას დაკარგავს რეალურად. მე ვთვლი, რომ ოპოზიციას საკმაოდ ბევრი აქვს სამუშაო ამ მიმართულებით, საზოგადოების ასე ვთქვათ დაარწმუნოს საზოგადოება ამა თუ იმ საკითხის ასე ვთქვათ ჭეშმარიტებაში. ასევე მეორე მნიშვნელოვანია და ხაზი უნდა გაუსვათ, რომ ეს ქვეყანა სამწუხაროდ ეს არ არის მარტო ვთქვათ ან ოპოზიციის მინუსი, ანუ ხელისუფლების ეს თვლიანად ჩვენი ქვეყნის კატასტროფაა, რომ ამდენი საზოგადოების, ამდენი წარმომადგენლები ჩვენი მოქალაქე ტოვებს და გარბის ამ ქვეყნიდან, განსაკუთრებით ახალგაზრდები, იმიტომ ესენი ვერ ხედავენ განვითარების ვერანაირ პერსპექტივას, ვერანაირ საშუალებას და შესაბამისად ეს რესურსი, რომელმაც მართლა ერიც უნდა გაამრავლოს ქვეყნის ესე ვთქვათ საუკეთესო ასე ვთქვათ მომავალი უნდა შეუქმნას სამწუხაროდ ამ ქვეყნიდან გადის და ჩვენ კარგავთ ძალიან დიდ ინტელექტუალურ და ადამიანურ რესურს, რაც არის კატასტროფა, არა მხოლოდ რომელიმე კორდს კერძოდ აღებული ცალკეული პარტიისთვის, ეს არის მთლიანად ქვეყნისთვის და ჩვენ ასევე ვხედავთ, ხომ, დღეს უკრაინა-რუსეთს შორის მიმდინარე ასე ვთქვათ ამ ომის შედეგად რამდენი ოკუპანტი შემოვიდა და რუსი შემოვიდა ჩვენს ქვეყანაში და პრაქტიკულად აი ძალიან ცუდი პროცესები შეიძლება მოყვეს ამას, იმიტომ რომ შენი ქვეყნის საუკეთესო ნაწილი გარბის ამ ქვეყნიდან და შენ ქვეყანაში შემოდის ის ძალა და იმ ქვეყნის მაცხოვრებლების უმრავლესობა, რომელმაც შეიძლება
ერთ დღეს ისევ და ისევ ასე თქვა დამპყრობლების დაკვეთით რაღაცა არასასრულელი პროცესებსაც საუბრობ საფუძველი ამ ქვეყანაში. Ну, არ ვიცი, ეს ძალიან ცუდი პროცესია. Მე ვთვლი, რომ ეს ძალიან დიდი დანაკარგი იქნება საქართველოსთვის. შეიძლება დღეს აი ამ რეალობაში ვერც ერთივე რა გვიქვათ ამ ქვეყნის მოქალაქე ამ პრობლემას, მაგრამ გავადრო, გავაწლები და ჩვენ ამ პრობლემას ძალიან აშკარად დავინახავთ იმას, რომ ჩვენ დავკარგეთ საქართველოს საუკეთესო შვილები. Nu mi-a ruizahi roa, samu da mu ce este, magram, tundat droebit, magram, da ucarge, ti salian di resursi, romilita ce este, sa cartolos, mohmare voda, ti tol, ce în raion, regiun, mohmare voda, da ucate si mamovali, da ucate sa cartolos, e gata. Ეს ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი პრობლემა, რასაც მე ვთვლი, რომ ხელისუფლებაც ხელს უწყობს ამ პროცესს, რომ საქართველოში არ შეიქმნეს, არ მიეცეს ახალგაზრდებს უკეთესი რაღაცა მომავლის განცდა, დასაქმების პერსპექტივა, კარიერული წინსვლის საშუალება და მხოლოდ ვიწრო პარტიული მიზნებიდან ამომდინარე თავიანთი რაღაცა აქტივისტების დასაქმება და მათზე მორგება მთელი სახელმწიფო რესურსის და ადმინისტრაციული რესურსის წარმოშობს სწორედ აი ამ დიდ პრობლემას, რომელსაც როგორც ჩანს ეს ხელისუფლება მიზანმიმართულადაც ეწევა და მხოლოდ და მხოლოდ თავიანთ პოლიტიკური სკამების შენარჩუნებისთვის არიან ორიენტირებული და სხვა ის პრობლემა, რომელიც შეიძლება გრძელვადიან პერსპექტივაში საქართველოს, თუნდაც ეთნიკური თვალსაზრისით, თუნდაც დემოგრაფიული თვალსაზრისით მნიშვნელოვანი პრობლემები შეუქმნას, ამაზე ნაკლებად ფიქრობენ. Მადლობა. ამასობაში ჩვენი გადაცემა ბოლოს დასასრულს მიუახლოვდა. შეგახსენებთ მაყურებელთან მსმენელს, რომ საუბრობდით დღევანდელ აქციაზე, რომელიც ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის და საკრებულოს შენობასთან გაიმართა. მთავარი მოთხოვნა გახლავთ მიხეილ სააკაშვილის მკურნალობის მიზნით გათავისუფლება და ადგილობრივი მხარდაჭერა. Არა მარტო ეგ, მთავარი ასევე არის, რომ ეს ქვეყანა პრო დასავლურ კურს დაუბრუნდეს და არ წავიდეს პრო პუტინის კურსით, რასაც აშკარად ყველა ამჩნევდა. ეს იქნება საქართველოს მთლიანად დაღუპვა. დღეს ხედავთ, ცივილიზებული სამყაროს ერთ მხარეს დგას და მხოლოდ რამოდენიმე რუსეთი და მისი თანამოაზრე რამოდენიმე ქვეყანაა და ერთ-ერთი საქართველოსაც ცდილობენ, რომ ამ ორბიტაზე გაიყვანონ. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენ ისტორიულად ეს ქვეყანა ყოველთვის გვტრობდა, ეს ქვეყანა დღემდე ახდენს ჩვენ ტერიტორიების ოკუპაციას, ჩვენი მოქალაქეების მოტაცებას. ჩვენ არ გვინდა, არავის არ აქვს სურვილი ამ ქვეყანაში რაიმე მეორე ფრონტი, მესამე ფრონტი გაცეს. უბრალოდ ნუ გახდებიან რუსული პოლიტიკის და კრემლის პროპაგანდისტები, ქართული სახელმწიფო მთავრობის მოხელეები, რაც დღეს მაგალითად კობახიძემ თქვა, ეს ჩვეულებრივად იყო რუსული პროპაგანდისტული განცხადება, რითაც ის ქნის საქართველოში, ქართულ საზოგადოებაში მცდელობა აქვს, რომ პრორუსული განწყობები ამაღლოს და ქართული საზოგადოება და დასავლეთი საქართველოსთვის როგორც მტრის ხატი ახატოს და გაწარმოაჩინოს საქართველოში, რაც ძალიან ცუდია, მე ასე ვთვლი, ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. Madlova Bakur, ჩვენ გვერდით გადაცემაში ბორჯომის საკრებულოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი ბაკურ გერაშვილი. Მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის და ჩვენს მოყვარულებს მომდევნო შეხვედრამდე დავუშვათ რობი ნახვათ.